ნიუ სამი პოსტალიონის მაყურებელს მოგესალმებით. გვენს და მოდი დილით ძალიან მაგარი განწყობა შეგვნათ ყველა ერთად. გუშინდელი დღე მიულოცოთ, მოგვიანებით რაჭველი ვარ გოგონებს და დღეს მინდა რომ აი აქ სტუდიაში ყველა ერთად ვიმღეროთ ეს ძველი სიმღერა, მაგრამ ახალი ინტერპრეტაციით საუბრობდით ამაზე თქვენ. გული რომ თკი ვავისო ამბავის შეხართუ მე მართალი ვინ იცის შეხომ ბავშვი ვით ყველაფერი წეს გამაჩიდრო კი უაზრად მიდის ანუ მე ბუტები შენთვის ჯობია სულ კამათი არ გამიგონია სხვა დარდი მე არასდროს ქონია არ გენატრები არ ამგონია დრო როგორ გავიდა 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 უშენოდ არ მინდა არ მინდა არ მინდა ვიღაცა წავიდა ჰეი იქნებდა გვეწყო სულ თავიდან თავიდან გისმენდი და ვერაფერსდებოდი სისულელეზე მეძავებოდი ფიქრობდი რომ დაჭკვიანდებოდი და ზინგისე დღეც იგერგებოდი დრო როგორ გავიდა ჰეი გავიდა გავიდა უშენოდ არ მინდა ცა წავიდა ცა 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 წავიდა იქნებდა გვეწყო სულ თავიდან არმინდა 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 ვიღაცა წავიდა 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 იქნებდა გვეწყო სულ თავიდან დრო როგორ გავიდა ჰე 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 უშენოდ არმინდა არმინდა ჰე ჰე ვიღაცა წავიდა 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 იქნებდა გვეწყო სულ თავიდან თავიდა და იქნებ დაგვეწყო სულ თავიდან.